ჩემმა შემდეგმა სტუმარმა გააკეთა ფილოსოფიურ, ფსიქოლოგიურ, ანალიტიკური დასკვნა. და მე ვფიქრობ, რომ ეს ის დასკვნაა, რაშიც ეთანხმება ერის უმრავლესობა. ძალიან საინტერესო მეცნიერულ, ფსიქოლოგიურ, ფილოსოფიური დასკვნა გამოვიტანე ამ ცხოვრების შემყურე. ძველი მთავრობის დედაც ეხლანდელისაც და მომავლისაც ვინც იქნება. ჩვენი ჩარევა გახდა საჭირო თუ თქვენ თვითონვე გაითავისუფლეთ თავი? არა, არ მუშაობ, გავიხმარებ. დიდი ხანია არ მუშაობ? საერთოდ არ მიმუშავია. ნუ რასაც კლასიკური გაგებით მუშაობა ქვია, თქვენ რომ მუშაობთ. რატო გონია რომ სხვა თუ სხვანაირად მუშაობს კლასიკურად? არა, ცოტა მიმუშავია, მაგრამ ისე რომ სტაჟი მქონდეს თქვა და შრომის. სად გიმუშავია? პური გამომიცხვია. რამდენი წლის ხართ? 47. 47 წლის ასაკში კლასიკური გაგებით რომ არსად გიმუშავია. მთავრობა ამაში დამნაშავე თუ შენ? მთავრობა რა შუაში? შენ. მე არ მინდა. მუშაობა? აბა რა არის შემოსავლის წყარო? რაღაცებს ვახერხებ. არ ვიპარავ ყოველ შემთხვევაში, არავის ძარცვავ, არავის ვკლავ. ხო. უკვე ჯიგარი ხარ და იცი რა მითხარი, თუ არც უფროსი მიყვარს რომ მყავდეს და არც ხელქვეითი. ოჯახში ვინ არის ფინანსური შემომტანი? მე და დედა. აა, თან არ მუშაობ და თან შეგაქვს. ხო, თქვენც ხო ახერხებთ ეხლა ზოგი ხო ახერხებს, რო არ მუშაობთ ძალიან და რანაირად არ მუშაობ, დილიდან საღამომდე სამსახურში ვარ, მონტაჟს მე ვამონტაჟებ, ბანოს მე ვაკეთებ, ეგრე მეც ვიმუშავებ, თქვენ რომ მუშაობთ, ეგ აი მე ვამბობ აი ხალხი რომ მუშაობს რა. რას ეძახი აბა? ფიზიკურად რაღაცას რო ტვირთავენ, რაღაცას აცხობენ ხალხი, იცი როგორ მუშაობს, რა დღეშია და ბოლოს 300 ლარს იღებენ და. რამ გაგაბრაზა მთავრობაზე? რატომ მიხვედი ამ და აი ჯერ მაინტერესებს რამდენი ხანი იფიქრე. და მერე რატომ მიხვედი მაგ დასკვნამდე? ფიქრით ბევრი არ მიფიქრია, საერთოდ ეგრეა, ყველა ეპოქაში და ყველა ჟამში ალბათ მთავრობა ყოველთვის ცდილობს, რომ ვიღაცას მოატყუოს. ამას ამბობ კაცი, ხო, ვიღაცამ თუ არ იჯაფა, ვიღაცა თუ არ დაიჩაგრა, ხო, მთავრობა და კიდევ ვიღაცები კარგად ვერ იცხოვრებენ. ასაღოლ დასაღოლი არ მოგწონთ. რა თქმა უნდა. ჩვენ მოგწონს სოციალური ცელი, რატო არ გვეკითხები? თუ არ მოგწონს? დუტას ხუმრობა მოგწონს, პროვინციული ხუმრობა მოგწონს, საშინელი დონის ხუმრობა მოგწონს. სად გადავრთო, სულ თქვენ ხართ სულ ყველგან და სად გადავრთო? მაია ასათიანი მოგწონს? თუ არ მოგწონს მაია ასათიანი, კვირას რო ბარზაგი გააკეთა იმედმა და ის ოთხი ვითომ ჟურნალისტი რო რა მოგწონს? აი ეს ხალხი მომწონს, ფაიზაღი მომწონს, აი რასაც ფაიზაღი ქვია. სად არის ტელევიზიაზე? ცოტაა უკვე ფაიზაღი. აი არა, ეკრანზე ფაიზაღი სად არის მანახე? კავკასიაზე. რა ვიცი, არსადაც არ არის რა. აქ ხო მოგწონს? არა, ძალიან არც თქვენ მომწონხართ ეხლა სიმართლეს გავუმარჯვებთ რა. აი ზრდილობა და კულტი კი გამაჩნია რომ რაღაცა ისეთ რაც რაღაცა ისეთ აქ უთქო. აქ? არა, იგივე ბანდაა რა, რა, რა. ვაფშე არავინ არ მოგწონს და არაფერი. არა, არავინ და არაფერი რას ქვია. რა მოგწონს? დედა ჩემი მიყვარს თქვა. დედა მეც მიყვარს და ყველას გვიყვარს. არა, არა. იმ შენი აი, მოკლედ თქვა, ჩემი კრედო აი კეთილი ხალხი მიყვარს რა ძალიან. ვინც არავის ჩაგრავს და თუ იმან რაც გინდა აკეთოს მე. რატო გონია რომ ბოროტია შალვა, მაია ასათიანი რატო გონია რომ ბოროტია? აუ, დუტა რო გამოდის ესე მგონა, არ ვიცი რა, მე შენ რომ მე მეშლე, რა ვიცი, აი თვალები დაუკე და აფთქვევს რა. სიბოროტეს აფთქვევს, რა ვიცი, მე ეგრე მგონია. არ მითხრა რომ მესამე თვალი გაქვს. აი მესამე და მეოთხე და ჩიტებზე არ ვამბობ. ხო სერიოზულად ლაპარაკობ. ჩიტი მიყავს. 89-დან დროშას ვაფრიალებ ეროვნული მოძრაობის რა. ედპ-ში ვიყავი. სულ აი ძალიან ცოტა ხანს ვიყავი. კი ბატონო, გისმენ? თავმჯდომარე ვიყავი. მოკლედ ვაფრიალე ეს დროშა. რეგიონალური ხო, ხო, კასპიდან ვარ, სოფლელი ვარ, აი ვახორუა ხო თქვენი? მეც სოფლელი ვარ. ხო, იქიდან ვარ რა და მე წყალტუბოდან ვარ, რა პრობლემა? მოკლედ ვაფრიალე რა, მაშინ ინსტიტუტსაც იმიტომ დავანებე თავი, პოლიტიკაში ჩავები, მერე რატომღაც მოვინდომე. ვაფრიალე ეს დროშას და შემირჩა ტარი მოკლედ რა, ხო და. დრო სად წავიდა ნაჭერი? ნაჭერი სად წავიდა და აი მე ჩვენ რო დროშებს ვაფრიალებდით, ხო, ვიღაც უტვინოები ვთქვათ. ვიღაცები ამ დროს მიწებს იზომავდნენ, ნაკვეთებს იზომავდნენ, რაღაცები დაიმტკიცეს, უძრავი ქონება შექმნეს. უცბად თვალები რო გავახილე, ნახე რომ ტარი მაქვს ხელში მარტო და. კარგი იყო თუ არა პოლიტიკოსი რომელიმე, რომელიც მოგწონდა? ჭანტურია მომწონდა, როცა პარტიაში ვიყავი და მერე მივხვდი რომ არც ეგ უნდა მომწონებოდა. რატო? გია ჭანტურია. წასულზე ცუდ არაფერს ვიტყვი, რაზეა ლაპარაკი, თან ყველაზე ძალიან ეგ მომწონდა მეთქი. მივხვდი რომ ფაქტიურად ეგეც ყველას ატყუებს რა. ჭანტურია ხარ, წერეთელი, შევარდნაძე, სააკაშვილი. მოხვედია გვაგინე, გვლანძღე, კოლეგები მილანძღე, დუტაზე რაღაცები ილაპარაკე ჩემზე, აკუბარდიასაც გადაწვდი, აკუბარდია თუ ჩემი დასაცავი გახდებოდა რას წარმოვიდგენდი? ნაციონალები, ქოცები ყველა ლანძღე, ლეიბორისტებიც გადაწვდი ჩემ შალვას, პროსტა არც გაბედო რა მეთქვა ჩემ შალვას. ყველა ლანძღე, მომღერლები, მოცეკვავეები, გინეკოლოგები, ინჟინრები, ყველა. ყველაში ნუ გარი ეხლა ინჟინერებს და გინეკოლოგებს არ შევხედი. დედაჩემის ბრალიც არის, იმიტომ ძალიან უყვარვარ და ოდითგან ისე მივლიდა. როგორც ქართველი დედა, აი კლასიკური გაგებით ხო და დიდხანს ესე მომცა უფლება რომ უსაქმურად ყოფილიყავი რა და მერე გავზარმასცი. ხო და დედაჩემი მუშაობდა სხვათა შორის თავდაცვის სამინისტროში. ეხლაც მუშაობს, მაგრამ ხელფას შეუმცირეს, მაგას შეეხო მარტო ის რეფორმები. დამლაგებლად მუშაობს თან. რეფორმა შეეხო და შეუმცირეს ხელფას. მეც ჩემ აქვს ცოტა, განა მართლა უსაქმური ვარ, არაფრის არ მერიდება, შრომა არის მართლა ყველაზე დიდი რამე, რაც მოუგონია და შრომამ შექმნა ადამიანი და შრომა აპატიოსებს, მაგრამ რატომღაც ჩვენი თანებისთვის არის შრომა და ზოგიერთი დაგემთარებინა მათემატიკური. გავიგე. ხო და კარგი. მეუღლე? მეუღლე მე ხლა ხარს გახსნა ლარიანების მაღაზიებს რო ეძახიან, ხო იცი? ის გახსნა რა და ჩემი ბიზნესი უნდა მქონდესო და ბანკიდან გამოიტანა ვალი. მე მგონი გადავიჩეხეთ. ხო? როგორ გიძლევს? თუ სახლში არ ხარ ესეთი აქტიური? არა, ხო, ცუდი ხასიათი მაქვს. ყველაფერზე ვნერვიულობ, აი უცბად ხანდახან შენი ფრაზა რო არ მომეწონება, ტელევიზორს შევუყურებ. ო. ო, წარმომიდგენია. უყურებ ნანუკა შოუს? წამოგცდა ამასობაში, წამოგცდა. ხო. რომ მთავარი გავარკვიე ნანუკა შოუ. ოჯახში სადაც ქალები არიან, ყოველთვის როცა შენი გადაცემა ვცდილობ რომ გადართო, რა თქმა უნდა, განა იმიტომ რომ შენ ქალებს და ბავშვებს, ესე გამარტო შენ ოჯახში, მხოლოდ შენ ხარ უმცირესობაში. ვაიმე ნანუკა დაიწყო, ვაიმე მაია დაიწყო, ეხლა ისიც მიგემატა ჯაჯანიძე თუ რაღაცა და მიდის ტაშფანდურად. ეკა ხო ფერია? ხო ფერია ვითომ ვცდილობს რომ ცოტა კლასიკური იყოს, მაგრამ ხო არც გამოზდის არა და? გამოზდის. კაი რა გამოზდის ვის ლაპარაკობს. მოკლედ, შენ ხარ ერზე, ბერზე გაბრაზებული. რაზე? ერზე, ბერზე. ბერზე არა, ბერი ბერს თავი დაანებთ. აა, შენ კლასიკური. კარგი, ერზე გაბრაზებული ხარ. ერზე არა. ერის მამებზე ვითომ. მე შენი შვილი ძალიან მომეწონა, სად წავიდა? უსაყვარლესი ბავშვი ყავს. სხვათა შორის ბევრად გჯობია. ვიზუალურად ისეთი სიმპათიური ბავშვია, რომ ბევრად ჯობია. შენ მე უნდა გინახე რა ლამაზი ვიყავი. ეხლა 47 წლის ვარ მეთქი. აბა აყენეთ 47 წლის კაცი, ერთი რა როგორი იქნება. დედა, კოლეგები გადამილანძღა, შენ რას გიზამენ ეს გადაცემა რო ეთერში გავა? რა ფსიტიანი მინაშვილი ქეცბაიას გაუბე და ბოლო მომენტში რაღაცა ცხოვრებაში არავინ გაუკრიტიკებია და წამსვლელი კაცი რო იყო, ვერც იმას გაუბედა პრინციპში, კარგა ატუზა, მაგრამ აი ეგ არის რა, მაგას გეუბნები. არ მინახავს, არ ვიცი რაზე ლაპარაკობ, შენ რაც გელოდება ამ გადაცემის ეთერში გასვლის მერე მტერს არ უსურვებ. სამაგიეროდ რამდენი დაცვა მეყოლება ამის ხალხი ნუ ჩემი არ არის, იმიტომ რომ ყველა მიყვარს. მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც შენ ახლა აქ ილაპარაკე, თავი ამატკიე, ნეტა ბოლოს სტუმრად მომეყვანე. მე რომ მტკივა ოთხშაბათობით, ეგ კარგია. ახლა ვფიქრობ რა დაჭრის ამ შენ გადაცემას და რა ამოიღებს ამ აუ, ბევრი არ დაჭრა რა. ხო დამპირდი რო დარეკეთ, რომ არ დავჭრით. არა, რა თქმა უნდა. მაგიტომ მოვედი და. ხალხმა დაბაბარა რომ ეგ თქვი, იმიტომ მოვედი. რაო, რა თქვია? იმი რომ აი ეს თვალებში რომ მაზოლი ამოგვიყვანეს ვიღაცებმა, ხო, რო გონიათ რომ მაგრები არიან, ის რო აქვთ, რა ქვია იმას? დიდი და პატარა როა, რეიტინგი. არ არის ბატონო, განა მართლა რეიტინგები აქვს, სხვა არ გვაქვს, სულ სამნი ხართ, ხო? სამი, ოთხი ტელევიზია, სხვა არა, ექვსი. სად არის? რას ლაპარაკობ, კაცო? პირველი არხი, მეტი შეიძლება. პირველი არხი, მეორე არხი. მეორე არხი არა, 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 არის მეორე არხი. არის არხი, არხად, ეხლა რას ქვია? აი, ნანუკა, ხო სერიოზული ხარ? არ მოგწონს, მაგრამ არხად არის პირველი არხი, მეორე არხი, რუსთავი ორი, კომედი არხი, მარაო. მარაო არა. არის. გავაგრძელებ ერთი წამით. მაესტრო, TV11, იმედი, კავკასია, ტაბულა. რამე არ გამომრჩეს, დამეხმარეთ. ხო, რა დაძაბე, ტაბულა. კი. კი, ტაბუ. ობიექტივი, GDS-ი, დამეხმარეთ რა, რამე ვინმე არ გამომრჩეს. ქართული არხი, 13 გამოვიდა. რა სამი არხი, რა სამი, რანაირ მათემატიკას არ გამოსულიყავი ხო გეუბნები იმიდან. 13 არხი ვართ. არც ისეთი 25 არხი. არც ისეთი ცუდი გოგო ყოფილხარ ახლოდან, მაგრამ აჭარის ტელევიზია მე-14. 25 კიდე. 25 თქვენს უკვე მაგ 14-შია. 20. ნუ ყველა რეგიონში არ ვთვლით ხო საკაბელო ტელევიზიას. აი მე ვინმე არ გამომრჩეს. ენკი ბენკი. ენკი ბენკი საპატრიარქოს ტელევიზია. TV11 ვთქვი. 16, ა? თრიალეთი 17. 17 არხია. ღადაო? არ ვღადაობ. რუსული არხები, BBC, CNN, წადი ოპრას უყურე, ელენს უყურე, მე თუ არ მოგწონვარ. უნდა დაგემშვიდობო. კაი, იმასაც ვიტყვი და ვსო წავედი. მიდი. წინა ხელისუფლება, იმის წინა კიდე, რომელიც უფრო უარესი იყო შევარდნაძე. ეხლა ხო მერე თქვენები. ეს თქვენები შეცვალა ხალხმა, ფაქტია ეხლა მაგაში ხო მაინც დამეთანხმები, მართლა შეცვალეს, არაფერი გაყალიბება, იმიტომ რომ ყელშია მოუვიდათ. რის გამო, სისხლის გამო, ცუდად ქცევის გამო, ამის გამო, ის გამო შეიცვალა, ხო? ხალხი აუჯანყდა, ოფიციალურად გამოვიდა და უამრავი ხალხი, ვინც ცხოვრებაში, პოლიტიკაში არ ჩარეულა, ჩაერივნენ სოფლებში ხალხი დაბრუნდა მასიურად მისცეს ხმა იმათ წინააღმდეგ. მოვიდნენ ესენი. ქერის ორმოში ჩავარდნენ, მოკლედ, ცარიელ ტარიელები იყვნენ, სუფრაზე მოხვდნენ. მშვენიერ სუფრაზე, გაბრაზებული ხალხის გამო. ამ აღელვებული ქართველი ერის გამო, რომელმაც წინა ხელისუფლება ვერ აიტანა. მოვიდნენ ეხლა, ხო? და ამათ გონიათ, რომ ესენი ავირჩიეთ. ესენი შენ კი არ აგირჩიე, აი შენ მოგმართავ. საკრებულოში რო ზიხარ, გამგეობაში რო ზიხარ, შენ არავის აურჩევი ხარ. ისინი გვეჯავრებოდნენ და შენ შემთხვევით მოხვდი. ხო და ეხლა დანამატებზე ლაპარაკს, ხელფასებზე ლაპარაკს, მაიმუნობაზე ლაპარაკს და ბოლოს მე-13-ს რა ქვია? პრემია. პრემიებზე ლაპარაკს, თავი დაანებეთ და ერთხელ მაინც შანსი გაქვთ. ადამიანურად, კაცურად, სახელმწიფოებრივად მოიქეცით და მართლა ხალხზე იფიქრეთ. მართლა იფიქრეთ, იმიტომ რომ ცოდუა ხალხი. თქვენ რო იმას ფიქრობთ, გოჭი გვექნებაო თუ ის ციკანი არის ის. ეხლა ციკანი ეხლა ხო? ჩემი წელი მოდის 48 წლის ვხდები. უი, ჩემი წელიც. უბრალო საჭმელზე აქვს პრობლემა ხს. აი ჩემს გარშემო მასიურად ვიდი. თბილისში კიდე ადვილია ცხოვრება. აი შენ არ გიწევს ეგეთი ხალხის თექვა. ძალიან ხშირად მიწევს. ცოდუა ხალხი დაიღალა. გაანებეთ თქვენს პრემიებს თავი, თქვენს ხელფასებს და დანამატებს და მართლა იფიქრეთ, თორე ესენი თუ გადარჩნენ წინები. გამოგათრევთ ხალხი ყურებით და დაგკიდებენ ერთი ადგილით. ყურებით არა, ერთი ადგილით. ღმერთო დიდებულო. დავამთავრეთ გადაცემა, დამთავრდა. კარგად ბრძანდებოდეთ. უღრმესი მადლობა, რომ იყავი ჩემს გადაცემის სტუმარი. ძალიან მესიამოვნე შენი გაცნობა. ძალიან დიდი მადლობა.